იომაიო, ვინ მიკაკუნებს ახლა ასეთ გვიან ღამე და უკვე დილა? და არა, ჯერ კიდე ღამეა, სტოპ, რომელი საათია საერთოდ? იომაიო, ღამის 12 საათია. ვინ მოვიდა საერთოდ ჩემთან ღამის 12 საათზე? როგორ ძინება. აუ? უკაცრავად? იომაიო, მეგობრებო, მგონი ვიღაცა მეხუმრება. ერთი კიდე ერთხელ აბა გაბედოს, კიდე ერთხელ მოვიდეს. ნაჯახს ავიღებ და თავში ჩავარტყავ. სტოპ, ფოსტა. ოო, შეხედეთ მეგობრებო, ფოსტა მომივიდა. ღამის 12 საათზე. რა წერი აქა? მე მჭირდება შენი დახმარება. მე მჭირდება შენი დახმარება. რაღაც მეგობრებო, ვერაფერი ვერ გავიგე. იომაიო, კიდე წვიმს მოვიდ მეგობრებო. უფრო კარგია სახურავის ქვეშ მაინც დავდგეთ, რომ არ იწვიმს აი ასე. რას ჟავს მე მჭირდება შენი დახმარება? სტოპ, ერთს მეგობრებო, მოედით ახლა დავუწეროთ. დაქს, მოედით მეგობრებო, რა დავუწეროთ? ო, აქ კალამიცაა. დაკ, შენ ვინ ახარ საერთოდ? всё მეგობრებო. ვიღაცა მგონი მეხუმრება 100%-იანი. ესე გაიქცა ეგრევე, 100%-იანი ხუმრობა იყო. კაი მეგობრებო, მე ახლა კამერას გავთიშავ, კაი მეგობრებო, მოგესალმებით თქვენ მარსაბა და არ გაბჭრავს და დღეს მოგეთ ვიღაცამ გამაღვიძა. ნუ მოგეთ ვიღაცის ხუმრობა ყოფილა. კაი, მე ახლა წავალ და ვიძინებ. ხვალ ჩავრთავ კამერას. ო, რა კეთილი და ძალიან მაგარი დილა. რომელი საათია უკვე? დაკ. ო, მეგობრებო, უკვე დილის 9 საათია. ზუსტად კარგი დრო იმისათვის, რომ წავიდეთ ჩვენს ფერმობის სამუშაოზე. დაკ, მოედით მეგობრებო, ავიღოთ ახლა კარტოფილი, თესლები და სტაფილო და წავიდეთ მეგობრებო ჩვენს ფერმერობის სამუშაოზე. ოი მეგობრებო, ერთ წუთს მარტია და მაგიტომ ჩვენ გვჭირდება რასაკვირველია ქურთუკი, რომ არ შეგვცივდეს. მეგობრებო, ვერც კი წარმოიგეთ რა კარგი ამინდია, თან რა კარგი, ასე ვთქვათ, სუნია გარეთ, იმიტომ გუშინ ხო წვიმდა მთელი ღამე და რა კარგი იყო. დაქს, აი ფოსტა და წიგნი. დაქს, აი, დაქს, ოკეი. ეს არ არის თავარი. ოი მეგობრებო, გამახსენდა. ისა, გასვით ისა, მოგეთ მგონი ხო მაგ დროს მე კამერა ჩავრთე, მოგეთ ვიღაცამ გუშინ ღამის 12-ზე ვიღაც არანორმალურმა გამომიგზავნა რაღაც წერილი და მე უპასუხე და მე მეგონა ეს ხუმრობა არის. და სტოპ, ერთ წუთს, რა წერი აქა? ეს არ არის თავარი. შენ მეხმარები არა მხოლოდ მე, არამედ შენს სოფელსაც. რას ნიშნავს? შენს წინ მეზობელ სახლში დევს ნივთები, რომლებიდაც შენ უნდა დამეხმარო. შეინახე ეგ ნივთები და ღამის 12 საათზე დაელოდე ჩემს მითითებას და არ გაბედო პოლიციასთან მისვლა. სანამ შენ ფიქრობ, სხვები წვანან სისხლში. რა? სტოპ. ეს რას ნიშნავს? სტოპ. ღამის 12 საათზე და მეზობელ სახლში? და აქ მეგობრებო, რაღაც ეს უკვე არ მოწონს, მე მგონი ეს ხუმრობა არის და სტოპ. მეზობელ სახლში? მეგობრებო, თუ რამე ჩემი მეზობელი არის წასული მეზობელ სოფელში რამოდენიმე დღით. თან კარები ჩაკეტა. კაი. უკაცრავად? ნუ ხო შეხედეთ მეგობრებო, მეზობელი არ არის, გამაის წასულია. ნუ ხო, პრინციპში რამოდენიმე დღით გააფრთხილა მერსაც და მეც. დაქ, სტოპ, მოით მეგობრებო, გახსნი. იომაიო მეგობრებო, ეს რა? სტოპ, სტოპ მეგობრებო, უფრო კარგია დავკეტოთ კარები. რა ჩანდაბა? სისხლი თუ რა არის? ნუ ხო მეგობრებო, სისხლს გავს და რა? სტოპ, მეზობელი ხო წასულია. იმედია რომ ეს მეზობელი არა, მეზობელი არ შეიძლება იყოს და ყუთი გაგიჟება დინამიტი, იარაღი, ის მრუდები, ლავა. მეგობრებო, სტოპ. ეს ყველაფერი საერთოდ არ მოწონს, ეს მოედით დროზე მეგობრებო ავიღოთ. დინამიტი აკრძალულია ჩვენ სოფელში. მაგის გამო შეიძლება ციხეში ჩამსვან. სტოპ, მეგობრებო, ერთოს გამოვიდეთ ერთოს ასე აქედან. სტოპ, წერილიც. დააკვირდით, მეგობრებო, წერილს. რა წერია აქა? შენს წინ მეზობელ სახლში დევს ნივთები, რომლებიც შენ უნდა დამეხმარო. შეინახე ეგ ნივთები. მეგობრებო, ეს მე საერთოდ არ მომწონს. მე მეგონა, მე ბოლომდე მეგონა ეს არის ხუმრობა. არა, მეგობრებო, ჩემი ერთ უფრო კარგია რომ ხო წავიდეთ ახლა მერთან და მერმა გამოიძახოს ახლა პოლიცია. ეს ყველაფერი ვარჩვენოთ, დინამიტსაც ვარჩვენებ, ისეაც ჩემი ბრალი არ არის, ვიდეოში მაქვს თუ რამეა, ვიდეოში მაქვს გადაღებული. მოდით მეგობრებო, და ეს წერილიც უნდა მიუტანოთ. აქ წერია, და არ გაბედო პოლიციასთან მისვლა. და არ გაბედო პოლიციასთან მისვლა. და არ გაბედო პოლიციასთან მისვლა. მეგობრებო, და მივიდეთ თუ არა? და არის ვარიანტი იმისი, რომ შეიძლება ამ ქურდმა მომკლას. შეიძლება ამ ადამიანმა მომკლას, თუ პოლიციასთან მივედი. რა ჯანდაბა, მეგობრებო, რა უნდა ჩემთან ერთად დავწეოთ კიდე ერთხელ. შენ ვინ ხარ და რა გინდა ჩემგან? всё, მეგობრებო, მოდით უფრო კარგი ასე დავუწეროთ. და всё. გაგიჟება, მეგობრებო, შეხედეთ რამდენი რამ გამომიგზავნა. ეს არ არის ნორმალური. ეს იქ შიძილნიკებიც კიდე დატასაობენ, ეს ძალიან ცუდია. თუ გაიგეს შიძილნიკებმა, როგორც მინიმუმ ჩემზე იფიქრებენ. სტოპ, მეგობრებო, მოდით უფრო კარგია ჯერჯერობით ეს ყველაფერი შევინახოთ და არ ვაჩვენოთ არავის, იმიტომ მართლა ლავა და დინამიტი არ შეიძლება, აკრძალულია ჩვენ სოფელში და ვიღაცა არანორმალური ადამიანმა გამომიგზავნა ეს წერილი. თან მითხრა რომ პირდაპირ, ანუ მითხრა რომ პოლიციასთან არ მიხვიდეო. ისო მეგობრებო, რაღაც თავგადასავალი ჩემს თავზე. როგორ არ მომწონს ეს ყველაფერი. თან მეგობრებო, იცით რა მაწუხებს? აი ამ ყველა წერილებს მიგზავნის და მე ვერც კი ვხედავ აი საიდან, იქიდან, თუ ნუ იქ პრინციპში ტყეა, მაგრამ აი შესაძლებელია ისე მართლა ტყიდან, მაგრამ არ ვიცი მეგობრებო, აი ეს წერილები საერთოდ არ მომწონს. აი მეც ახლა დავუწერე რა. მეგობრებო, აი იცი ახალი წერილი და საიდან მოდის საერთოდ? სტოპ, რა წერია? მთავარი პირობა არის, რომ ეს დარჩეს მხოლოდ ჩვენში. ღამის 12 საათზე მე მოგწერ წერილს, თუ სად უნდა შევხვდეთ ერთმანეთს. მომიტან მაგ ნივთებს და იქნები თავისუფალი. ოღონდ არ გაბედო სხვებთან მისვლა, თორემ დაშავდები შენც და სოფელიც. მეგობრებო, როგორ არ მომწონს ეს ყველაფერი. ოკეი. მე არავისთან არ მივალ, მე არ მინდა სოფელიც დაშავდეს და საერთოდ მეც არ მინდა დაშავდე, ასე ყვირილია. კაი, ჯერჯერობით ამ ვიღაც ადამიანის იმით კანონებით, ასე ვთქვათ, წავიდეთ, მისი წესებით წავიდეთ, ოკეი. გამოდის ღამის 12 საათს უნდა დაველოდო, მაგრამ მეგობრებო, მე სიმართლე გითხრათ, არც კი მინდა დაველოდო. მაგრამ რა ვქნა, არ მინდა ჩემს გამო მთლიანი სოფელი დაშავდეს. მაგრამ ჩემს გამო რატომ? აი სულ მეგობრებო, რატომ მირჩევან მე? რატომ უნდა დავშავდე მე და ჩემი სოფელი? რა იყო? მინიკრაფტში სხვა სოფელი არ ყოფნით? და სხვა მოთამაშეები, ოკეი მეგობრებო, უბრალოდ დაველოდოთ ღამეს. თაქს ოკეი, უკვე გამოის დაღამდა და შეხედეთ მეგობრებო, ხო უკვე მართლაც დაღამდა. და აქ სტოპ, და რომელი საათია საერთოდ, რომელი საათია? უკვე მეგობრებო, ზუსტად ღამის 12 საათია. და აქ ვნახოთ აბა. ოპა მეგობრებო, ახალი წერილი ამ ადამიანისაგან. აი, თაქ სტოპ, აი რაღაც რუკას ხედავ. სტოპ. აი რუკა, რომელზეც მითითებულია ადგილი, სადაც უნდა მოიტანო ნივთები და დამეხმარო და უჩქარე. თაქ სტოპ, რუკა. მეგობრებო, რუკა აი იქით აჩვენებს, აი იქით მხარეს. თაქ სტოპ, მეგობრებო, ოკეი. ახლა მე ვიღებ ამ ყველა ნივთს. არ ვიცი მეგობრებო, ჯერჯერობით რა ვქნა. პრინციპში ერთი იქ მაქვს. კაია რო იარაღი მაქვს, თუ რამეა, არ ვიცი. თაქ სტოპ. გამოის რუკა იქით მხარეს აჩვენებს. სიმართლე გითხრათ, ასეთ ღამეს, როდესაც საერთოდ ასეთ კარგ ღამეს, როდესაც ასეთი თან თბილი კარგი ამინდია, არ მინდა ასეთ საშიშ ადგილას წასვლა. იო, მეგობრებო, შეხედა კიდე შიძენიკების დაბორიალობენ. ოკეი. მთავარი ახლა მე ფრთხილად ვიყო და გოგი ჯერჯერობით მეგობრებო ხმალს შევინახავ, ასე ვთქვათ, იმამდე სანამ არ მივალ. შეხედეთ მეგობრებო რა ლამაზი სოფელია და სად მივდივარ. სახლი? ოპა, გონი მეგობრებო ეს არის ის ადგილი, სადაც უნდა შევხვდე იმ ადამიანს. სტოპ. ხო მეგობრებო შეხედეთ შუქი არის. გონი თვითონ ადამიანი სახლშია, ხო? ფრთხილად, მეგობრებო შეხედეთ რაღაც მიტოვებულ სახლს გავს. ნუ პრინციპში ასეთი ქურდები სად ცხოვრობენ, ამასაც კი არ იმსახურებენ. დაგმეთ მეგობრებო, ოპა შეჭენიკი. გამარჯობა, ისაუკაცავად შენ ხარ ის ვინც მიგზავნიდა ამ პოსტას და ვინც მეუბნებოდა რომ უნდა შეგხვდეო? კაია საბა, ასეც ვიცოდი რომ მოხვიდოდი, ასეც ვიცოდი რომ შენ მოგიწევდა მოსვლა და შენ ასე თქვა ვიცოდი რომ შენ გინდოდა შენი სოფლის გადარჩენა. ძალიან კარგია, ტაქს. იმედია მოიტანე ის ნივთები, რომლებიც მე გამოგატანე. კი, მოგიტანე აი დინამიტიც, ლავაც, მაგრამ მე მაინტერესებს ერთი რამ. რატომ აირჩიე ჩემი სოფელი და რა გინდა გააკეთო აი ამ ყველა ნივთით? თუ პრინციპში მე უკვე ნახევარი ჩემი გეგმის უკვე აგიხსენე იმ წერილში. ხო, მე ვარ ის მკვლელი. მოკლედ, მე ჯერ მინდოდა შენი რომ მევაკლა, მაგრამ მე მერე ვიფიქრე, რომ შენ ხარ ერთ-ერთი მოთამაშე იმ სოფელში და მოთამაშეები უფრო ჭკვიანები არიან, ვიდრე ჟიძელიკები. მოკლედ, მე დაგაბარე ეს ნივთები, რომ პოლიციას არ ჰქონდეს რაღაც ისა, რომ თითქოს მე ვარ. მოკლედ, მე მინდა თქვენი სოფლიდან მოვკლა მერი, ყველაზე მთავარი ადამიანი და თუ იმ მერს მე მოვკლავ, გამოდის, რომ აღარ ეყოლება შენს სოფელს მთავარი და მე უკვე შემიძლია მერე ადვილად დავწვა. ადვილად ამით დინამიტით ავაფეთქო და ყველაფერი გამოკეთდა აი პოლიცია და სოფლის ცველები აგრეთვე დაშავდებიან და შენ დიდი მადლობა რომ დამეხმარე, ახლა ჩადე ეს ყველა რესურსი მეორე სართულზე, ჩემი სახლის მეორე სართულზე და თავისუფალი ხარ და უფრო კარგია მეგობარო. გირჩევ რომ გახვიდე მაგ სოფლიდან, იმიტომ რომ რამოდენიმე დღეში მანდ იქნება ქაოსი. კაი, გასაგებია, ოკეი. დაკ მეგობრებო, ოკეი. ფუ, რაც სახლია ეს საერთოდ. მაგრამ მეგობრებო, მე იცით რა ერთი გეგმა მაქვს. იომაე მეგობრებო, შეხედეთ, დაკ სტოპ, ეს დინამიტიც უნდა ავიღო, ეს დინამიტიც უნდა ავიღო, დაკ სტოპ და ერთი გეგმა მაქვს მეგობრებო. რასაკვირველია მე ახლა არ გავაკეთებ ისე რომ ან მერი ან საერთოდ რომელიმე ჟიძენიკი ჩემი სოფლიდან დაშავდეს და 3 2 1 და აიღე დროზე მეგობრებო. ფუ, მოვკალი და კი ერთხელ მოვკალი. ახლა მეგობრებო, რა გეგო ტელეფონი თან მაქვს. ახლა მეგობრებო მე დავურეკავ პოლიციას. ვეტყვი სადაც ვარ განლაგებული და სადაც ის განლაგებული ეს სახლი და ამ ყველაფერს ვაჩვენებ ამ პოლიციას, ასევე ვიდეო თუ რამე ამ აქვს. აი ეს ჟიტენიკი ვერაფერს ვერ იტყვის და ეს ჟიტენიკი მალე უკვე დარესპაუნდება, მაგიტომ ახლა დროზე უნდა დავურეკა ახლა პოლიციას. თქვენ კი მეგობრებო მადლობა დიდი მისუყურე ამ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგიზრდა და ლაიქეთ, მე კი ახლა წავედი. ნახვამდის.